Studio monitoring Zartsvis fakte gamozeba daqebulia, tumca samartal damtsvelebs ეჭმიტანილი ამ დრომდე არ ყათ დაკავებული. Ოფისიდან წაღებულია სამონტაჟოები, კამერები, მეხსიერების ბარათები და ჟურნალისტების კომპიუტერები. Შევჩენკოს 5 ნომერში მისულ თანამშრომლებს 22 ივლისს დილით კარისაკეთი გატეხილი ოფისი კი გაქურდული დახვდათ. Monitoring Zartsvas ჟურნალისტებმა უკვე უწოდეს შინაგან საქმეთა ახალი მინისტრის ბაჩუ ახალაიას პრესტიჟის საქმე. Sagamozievo studia monitorma Zartsvis shedegat 30000 dollaris materialuri zarali miigo da tveebis ganmalobashi mopovebuli dokumentebi video da studiistvis ghirebuli sva masalebi dakarga. Studiis khemdzgoneli Nino Zuriashvili imets sitovebs rom samartal damtsavebis sakmes obyekturat gamoizieben. Tsinavdik shemtkhovashi dadastordeba ejvi imis shesakheb rom es tveulebrivi zartsva ariqo. Ramaotsebs itsi rom amdeni teknika tsqnarat chaitanes didi khutebit. Ro aravin ar sheamchnia ro arts patruli ro art dia ejvi maqs magram jer velodebi politsias ikneb rame ipolo მონტაჟზე სისხლის სამართლის საქმე 22 ივლისს აღიძრა, თუმცა ჯერჯერობით ახალი დეტალები უცნობია. შინაგან საქმეთა სამინისტროში მეცხრე არხის ზარს არ უპასუხეს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მედია კოორდინატორსა და მონიტორის ერთ-ერთ თანადამფუძნებელ ლიკა ბასილაია შაგულიძეს ოფისიდან წაღებული და დატოვებული რამდენიმე ძვირადღირებული ნივთი აეჭვს, რომ ძარცვა მონიტორის მიერ მომზადებულ გამოძიებებსა და მათთვის მუშაობაში ხელის შეშლას ემსახურება. ეს რო ყოფილიყო უბრალოდ ძარცვა, მაშინ რატომ მიიქცია ყურადღება ძალიან უცნაურმა შეუხედავმა არა მიმზიდველმა ნივთმა, ერთმა ძველმა ჩანთამ, რომელიც იყო რეალურად ფარული კამერა, შინით იყო ჩამონტაჟებული თვალი და არ მიიქცია რატომაც ყურადღება ქურდების ორმა სულ ახლახანს მიღებულმა სტუდია მონიტორის მიერ მაკინტოშის ორმა სამონტაჟო უძვირ ფასესმა. Media ექსპერტი იან თაძე მიიჩნევს, რომ სტუდია მონიტორის ძარცვის ობიექტურად გამოძიება შინაგან საქმეთა ახლადდანიშნული მინისტრის ბაჩუ ახალაიას პრესტიჟის საკითხია. როდესაც ეს სტუდია იძარცვება იმგვარად, რომ მას ძალიან ეშლება ხელი საქმიანობაში და ეს ხდება არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე, ცხადია პირველ რიგში უნდა ვიფიქროთ იმასთან დაკავშირებით, რომ სტუდია გამოიყვანეს წყობიდან. Monitoris damfuznebeli Nino Zuriashvili atskhadebs, rom studia monitoris sakmianobas mains ganaktsobs da zalian mali akhal gamodziebebs moomzadebs.